λόγο και υποβέλεσαι. Εσύ σήμερα, εμείς είναι και πια. Άρη, όταν... Άρβιντσι, გუშინ დევ დაბ გუშინ დაბადების დღეზე ვიყავით და ყველაზე მაგარი დრო ვინ გაატარაოდა ვინდა ვინც ვინც ყველაზე მეტი სურათები გადაიღო ხაიცი ესე ხოლმე და აა მოდი გადავიღო მეორე დღეს მაგარი დრო ვატარე მე ინის დედაბადები ვინ სინა კამერა მოიგონა რა მართალია გარო და ვიცოდეთ 10 წუთი სინა